დამატებული. აი ეხა გვაჩვენა მხოლოდ და მხოლოდ საჯმა რომ ეს დრო დაამატა, ჩაწოდება, აქ მცველები თამაშობენ კარგად, ჩისკო და 1-0, საოცარი გოლი გავიდა. ჩისკო გატანილი გოლის ავტორი. შეცდომა, რომელიც დაუშვეს უკვე საჯის მიერ კომპენსირებულ დროში ჩიხურას ფეხბურთელებმა და ანგარიში გახდა 1-0. 1-0 დღევანდელ დღეს. ძალიან ბევრჯერ ვთქვით, რომ ეს ამ ფეხბურთელის კარიერაში ბოლო მატჩია პროფესიულ კარიერაში და ბოლო წუთზე მოახერხა დაუშვეს. როგორ გავიდა გოლი ცინცაძე პასს აკეთებს ჩირგაძის მისამართით, კაშია თამაშობს, მაგრამ მეკარის და მცველის შეუთანხმებლობა. მიქაია კაშია აქ მეორე მომენტია. ან ეხა იქ უკვე შიდა ფაქტორი მოქმედებს, დაუძახა თუ არა მეკარემ ეს ყოველ შემთხვევაში ისეთ სიტუაცია ჩანს, რომ მეკარე გამოვიდა ცოტა დაუფიქრებლად. და ჩისკომ, რომელმაც თქვა, რომ მას არა აქვს მხოლოდ გოლი სუპერთასზე გატანილი, არა აქვს ის ტიტული, რომელიც საქართველოში შეიძლება მოიპოვოს ადამიანმა და როგორ არ უნდა დაუდო ამ 34 წლის ადამიანს, ვეტერანს, რომელსაც უამრავი რამ უნახავს..